საქართველოში კიდევ ერთი სოფელი დაიცალა ზარდიან ტარში ახლა სულ 5 ოჯახი ცხოვრობს სოფლიდან წასული ოჯახების უმეტესობა გორში საბავშვო ბაღის შენობაშია ჩასახლებული და მშობლიურ მიწაზე დაბრუნება დაუსაძლის საცხოვრებელი პირობების გამო არსურთ ხელისუფლების წარმომადგენლები ირწმუნებიან რომ ზარდიან ტარში ყველა პირობა მალე გადაიჭრება თუმცა სოფელში ჯერ მხოლოდ ელექტროენერგიის შეყვანა მოხერხდა სასმელი წყლის ერთადერთი ონკანიტი სოფლიდან 9 კილომეტრშია გაველიშულების ოჯახი ზარდიანტკარში მას შემდეგ დაბრუნდა რაც ხელისუფლება მოსახლეობას მიტოვებული სახლების რესტავრაციასა და სოფლის სასმელი და სარწყავი წყლის პრობლემის მოგვარებას დაფიქდა. წყალზე გავთხით რა ვიქნა სადღაცას მომოპლანეს. უნდა გავაკეთოთ წყალი რა. ჭას გავთხით ისე რომ გავთხარო სხვათა შორისა. ვერცი 400 კომს მაინც ეწყოს 300 კომს. ზარდიანტკარში გაველაშულების გარდა კიდევ 4 ოჯახი დაბრუნდა და სოფელში ორი საგუშაგოც გაჩნდა. მანამდე ზარდიანტკარი ბუფერულ ზონად ითვლებოდა. ხელისუფლება სოფელში მოსახლეობის მასობრივ დაბრუნებაზე ალაპარაკდა. ის აი შემოდიან მიდიან რა. ეხლა რომ მოვიდეს ეხლა დაწული სახლი არის რა უნდა გააკეთოს. საჭმელი არაფერი არ არის. აი ასე ვწვალობთ. ხელით აბალახსავგულეჯო წყალი არა გვაქვს. დრო საქონელმა წყალი დალიოს. ერთი კერანი მე ყარებ იქ ზემოთავს ხოლო. ერთი 500 მეტრიდან ამაკ ჩამოყვანილი იმასაც ვსვავთ. აი ეგრე პრობლემა რო აქ რო ვიღაცა რო შემოვიდეს ხალხი, რა უნდა ჩამონყას, ჩამახო უნდა. ზარდიანტკარელების უმეტესობა დღემდე გორის საბავშვო ბაღებში ცხოვრობს, რადგან საცხოვრებელი პირობების არარსებობის გამო სოფელში დაბრუნება არ სურთ. თუ პირობები არ იქნება მეწასულს არ ვაპირებ და სხვისი არ მოძი. ექსიშვილი შეხვიდა რა უნდა ჭამი არა ისი მედი არა მაქვს ჩემი ქვრის მეტისა და ისიც ახან მუშაობს ხან მუშაობს ხან სახლში ზის. ზარდიანტკარს ელექტროენერგია მიეწოდება, თუმცა სასმელი წყლის ერთადერთი ონკანი დასახლებული ადგილიდან 9 კილომეტრში მდებარეობს. გორში მცხოვრები ზარდიანტკარელები ამბობენ რომ თუ სასმელი წყლის პრობლემა არ გადაიჭრება სოფელში არ დაბრუნდებიან.